განვითარება. Მე როდესაც მეკითხები, ანუ რატომ ხართ, რა გამოძრავებთ, რატომ ხართ, რისთვის იბრძვით, მეც მიფიქრია ჩემს თავში ხშირად და თითქოს პირველი პასუხი ცოტა მარტივი მე რომ მკითხოთ, მოდის ხოლმე რომ თავისუფლება. Არა, უფრო მეტი, მე ვთვლი რომ ჩვენი არხი არსებობს სამართლიანობისთვის. Სამართლიანობა თავის თავში მოიცავს თავისუფლებასაც ყველაფერს. Აი ჩვენ რისთვისაც ვიბრძვირო ვაკურდები, აი საერთოა ერთი სიტყვით რომ გამოხატო, ეს არის სამართლიანობა. Ჩვენ გვჭირდება ყველაფერში უსამართლობის მსხვერპლია ჩვენი ქვეყნა. Და საზოგადოება მე რომ მკითხოთ. Იგივე ადამიანთა უფლებები, ქალთა უფლება იქნება, ბავშვთა უფლება, თუ უბრალოდ ის რომ ნიკა გვარამია მაგალითად ციხეში არ უნდა იჯდეს და თავისუფალი უნდა იყოს პირდაპირ მნიშვნელობით, არა შინაგანად. Მხოლოდ ეს ყველაფერი მოაქვს სამართლიანობას. Თუ ჩვენს ქვეყანაში იქნება სამართლიანობა, ყველაფერი წესრიგში იქნება. კეთილდღეობაც იქნება და ბედნიერებაც რაც თავარია. გიორგი, მე აი მინდა დაუბრუნდე იმ დღეს ისე, როდესაც ჩვენთან იყავი მოსული. მაინტერესებს აი ჩვენთან ახალი გადაცემა დავიწყეთ. კი, თავისუფლების ხმას ვეძახით ფუნქციონალის მაგას ჩვენ გადაცემაში. გიორგი, აი მინდა ისევ დაუბრუნდე იმ დღეს, რა ძალიან ისეთ დღე იყო, ჩემთვისაც ძალიან ამაღელვებელი, მაიკო ძალიან ნერვიულობდა და მგონია შენ ვიცი რომ რაღაცა ისე იყავი რა. არიცოდი რას უნდა მოელოდი ამ გადაცემიდან საბოლოოდ. კი, შეიძლება რაღაც შენი ისინი ქონდა რა გინდოდა ამ გადაცემიდან გამოსული. ხო, აი შენ ვიყავი რომ დაბადებას საერთოდ აღნიშნა. აი შენ განცდებზე მინდა რომ გესაუბრ, აი როგორ რა მოლოდინები ქონდა და რა, იმიტომ რომ არხი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო მაშინ რეალურად, ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა არხიდან, ფინანსური მდგომარეობა ნიკაციხეში, ძალიან ბევრი ფაქტორი. Შენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყავდები, ინტერვიუ მახსოვს შენი, სადაც იძახი რომ ზურაბიშვილმაო გაათავისუფლოსო გვარამიო და მეც გამათავისუფლოსო, იმიტომ რომ მე მაინც გამათავისუფლოს. იმიტომ რომ ძალიან რთულია იმ პერიოდში, რა პერიოდში შენ აიღე ეს პასუხისმგებლობა, როდესაც ესეთი პრობლემები იყო, ძალიან რთულია. აი როგორ რანაირი იყო ის წელი, რა მოლოდინები ქონდა, როგორ და რა ანალიზ გააკეთე. Ყველა რაც ჩვენ შეიძლება ესე დეტალებში არ გვისაუბრია მაშინ, მაგრამ უბრალოდ სახელი მხოლოდ რომ მე მერქვა გენერალური დირექტორის პირველი მოადგილე და ამიტომ მე ვალდებულად ჩავთვალე ჩემი თავი რომ ჩემ თავზე ამეღო ეს ძალიან ძიმე ტვირთი. სახელი არაფერს არ ხშვლის, იმიტომ რომ ისე გავიარეთ ჩვენ წინა წლები რომ ნიკას ქვეყნიდან გასულის ან სადღაც დიდი ხნით წასვლის საშუალებაც არ ქონდა, ამიტომ
ar copila ისეთი პერიოდი, როდესაც ვთქვათ, ნიკა მანამდე არ იყო ტელევიზიაში და მე მიწევდა მისი ჩანაცვლება და ვთქვათ, მართვა კომპანიის, ამიტომ რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ მე აი ესე დამოუკიდებლად ნიკას გარეშე კომპანიის მართვის გამოცდილება, როგორც პირველ მოადგილეს, საერთოდ არ მქონდა და ის მომენტი, როდესაც სასამართლო დარბაზშიც კი ვერ შევედი მე და ესე მობილურში სხვებთან ერთად ლაივში ვუყურე და მოვუსმინე გამოცხადებას, რომ პატიმრობა მიესაჭა ნიკას და რომ გავაცნობიერე, რომ ბოლო ჯერ ვხედავ და არ ვიცი კიდევ როდის ვნახავ ნიკას, ბოლო ჯერ ვხედავ და წაიყვანეს და ის რამდენიმე წამი იყო ძალიან მძიმე, მე კი ვიცი, რომ ჩემი თანამდებობით მეკუთვნის ამ ფუნქციის თავზე აღება, მაგრამ ძალიან მძიმეა. რაღაც მომენტში მე მიფიქრია ამაზე, რომ მე შემეძლო კიდევაც მეკუთვნა. ანუ მანამდე ამაზე საუბარი არ ქონია, ვთქვათ, როგორ შეიძლება გაგრძელებულიყო. ასე თითქოს იგულისხმებოდა, მაგრამ არასდროს ამაზე საუბრია რაღაცნაირად, ხო იცი, თავსაც რომ არიდებ ამას, აი დალაგებული რაღაც რო თუ ესე მოხდა, დაიჭერენ მაშინ ამას ესე ვაკეთებ, არ იყო საერთოდ და მე უცებ აი ეს ყველაფერი თვალწინ გაგდის, რომ ეს კატასტროფა, რომელიც შენს თავს დაგატყდა და ეხლა შენ უნდა მართო ეს კატასტროფა და ამ დროსთან ატყობ, რომ დრო არ გაქვს იქ, რომ გავიდე ცოტა ხანი, მოვიფიქრებ და მე ვიტყვი, რას ვაპირებ. არა, წამებში მოხდა და მახსოვს ის ფრაზა, რომ ვთქვი, რომ რა ხდება ეხლა და ხალხი იყურება იქით-აქეთ დაბნელად და ვთქვი, რომ მე გავაკეთებ განცხადებას. იქიდან დაიწყო ეს ურთულესი პროცესი, რომელიც ბევრად უფრო რთული იყო, ვიდრე შეიძლება ვინმემ წარმოიდგინოს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, აწყობილ კომპანიაშიც კი სრული კეთილდღეობა როა ყველაფერი, რო ხარვეზების გარეშე მუშაობს, როგორი რთულია, უცებ გახდე ხელმძღვანელი და მე გავხდი იმ მომენტში, როდესაც კომპანიას უკვე ძალიან დიდი ფინანსური პრობლემები ჰქონდა, ხელისუფლების დიდი მცდელობა კი შესაბამისად და ის მცდელობები, რომ აქ რაღაცა რეფორმები ჩატარებულიყო, შემცირება იქნებოდა თუ ასე შემდეგ ფინანსური მდგომარეობის გამოსასწორებლად, მცდელობები დაწყებული იყო, მაგრამ ვერ მოხერხდა. და წარმოიდგინეთ, რომ კრიზის მენეჯერის ფუნქცია მერგო. ამდენი ადამიანი როცა ელოდება შენგან პასუხს. წარმოიდგინეთ, რაღაც იმის შეგნება, რომ აი აუში ჩაგაგდებენ და ცურვად კარგად არ იცი. ოღონდ წარმოიდგინე, აუში ხარ შენს მეგობრებთან და შენს და სხვების გადასარჩენი ხავს. კი, იმიტომ რომ კრიზის მენეჯერები, ხო, როგორ წესი სპეციალურად მოყავთ სრულიად უცხო ადამიანი, რომელსაც არანაირი ემოციური ბმა ამ ადამიანებთან არ აქვს, შეაფასებს ვინ რას აკეთებს, შენ ამას აკეთებს, შენ აკეთებს, არ მაინტერესებს არანაირი ისტორია, შენთან არაფერი არ მაკავშირებს, არ მომწონხარ, გაგიშვი, შენ კარგი ხარ, შენ ამ ფუნქციას აიღებ. შენ როდესაც გიწევს ამ ყველაფრის კეთება შენს მეგობრებში და იმ ადამიანებში, რომლებთან ერთადაც ეს ყველაფერი გააკეთე, ეს კომპანია მათიც არის, მაგრამ შენ ხედავ, რომ უნდა გადაარჩინო, როგორ ხდება, იცი, ახლობელი წარმოიდგინე, რომელიც იცი რომ მოკვდება და უცებ თავარი ექიმი გამოგაცალეს ხელიდან და შენ სკალპელი და გაჭერიეს და შენ უნდა გააკეთო ახლა ეს ოპერაცია. აქ იყო თან პარალელურად, რა თქმა უნდა, ბევრს არ ქონდა საერთოდ იმის რწმენა და მოლოდინი, რომ გაბუნია ახლა რამეს შეძლებს. ბევრისთვის მით ეს ვინც მხოლოდ ეკრანიდან მიყურებდა, სულ არ იცის მე რას ვაკეთებ კადრში. ხო, აი წამყვანი, რომელიც ეთერშიც აღარ იყო. და რომელიც ძალიან ჭირდება ეთერში, ამაზე მე დაგელაპარაკებ. კი, წესით მე უფრო უნდა ვნერვიულობდე, ხა თქვენ უფრო დიდხანს მე არ ყოფილვარ ეთერში. ამ მომენტში წარმოიდგინეთ, რაც არ მithkoms, მე არასდროს დაიწყო ჩემთან, აი პირველივე კვირებში ხდება ეს ყველაფერი, ირიბად და ზოგჯერ პირდაპირაც გამოშვება სიგნალების, რომ გიორგი უკეთესია რომ არხი დახურო. და თან ახლა არ დავაკონკრეტებ, თორემ მე კიდე ცალკე საინტერესო სფეროა, ვისგან მოდიოდა ეს ძალიან მაღალი ეშელონებიდან, ძალიან მაღალი და ბევრი თან შეტევა იყო ფაქტობრივად და მე ხო გძნობდი, რომ ფიქრობდნენ, რომ ახლა გიორგი ისედაც კატასტროფულ სიტუაციაში ამყარად ვერ გძნობს თავს და ადვილი წამოსაქცევი იქნება და წამოსაგები ამ და არ მხოლოდ იმადგან, ვისაც შეიძლება მაყურებელს ეგონოს ვიზა თაურად, ან შეიძლება სხვა მიმართულებით და თან მათ შორის იმ ადამიანებისგან, რომლებიც ხო იცი ცხოვრებაში როგორ ხდება, მეგობრები გეუბნებიან. ზუსტად ეგონამდე თქვა. მეგობრული რჩევაა, რომ უკეთესია ცოტა ხანი გათიშე გიორგი არხი. ამ დროს წარმოიდგინე, რაზე ქონდათ გაფო, ჩემთვის ბევრად უფრო მარტივია რაღაცა ჯოჯოხეთს არა ია ვიტყვი, რომ აი არაფერი არ გამოდის ხალხო და ვთიშავ, ჩემს ვატი გათშულა, არაფერი აღარ შეიძლება გათშულია და მორჩა. ეკრანი უნდა გააშავო. მე ამბობდნენ საერთოდ უნდა ცოტა ხანი დახურო ნიკას გამო. რატომ?
absurdul teoria struliat, ძალიან ბევრჯერ მითხრეს, Nicas ეს დაჭირდება Strasbourg-ში უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ახლა მხოლოდ თეორია რომ Nica დაიჭირეს თითქოს არხის დასახურად, მაგრამ აი რეალურად რომ დაიხურება არხი, მერე Strasbourg-ში ეგ უკვე მედიაზე ზეცო, აი უკვე ფაქტია რა, დაიხურა თეორია კი არა და მე უბნებოდი ხო თითქოს საკმარისი არ არის დირექტორიო ციხეში სადარი საერთოდ შეხედეთ საერთოდ სადარი და წარმოგიდგენიათ მე ჯერეს ერთი უნდა მიცნობდე და უნდა იცნობდე ამ ხალხს თქვენ ახლა უკვე იცნობთ თქვენ წარმოგიდგენიათ სრული აბსურდია რომ აქ ვინმე შეფიქრა არხის დახურვა ჩვენ რადიკალურად საწინააღმდეგოს ვაკეთებდით ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის რომ არხი არ დახურულიყო სამაგიეროდ Nica გათავისუფლებაო და ამ ხალხს აქედან იქნებოდ ხარ ჯერ ერთი ხო საერთოდ ძრაც ვერ მიყვეს და რამდენიმე ადამიანს გავაფრთხილე რომ ტელევიზიაში ფეხს შემოადგამს ეგ ადამიანი მეორეთ რომელიც ესეთ რაღაცებს ამბობს აქ და ასერებს ავრცელებს და მერე მიყუროს მე თქო ცუდად მიცნობთ ძალიან თქო და პლუს ვეუბნებოდი Nica რომც განთავისუფლებს ხალხო აი ამას რომ მეუბნები ჯერ ხო აბსურდია რომ Nicas გათავისუფლებენ იდეალური იქნებოდა ხელისუფლებისთვის Nica მიზანი მიღწეული დღეში მე არხიც დავხურე რა კაია და აღარაფერი აღარ არის თეორიულად რომ წარმოიდგინოთ მე თქვი რომ Nica გამოუშვეს ნახეთ Nica ეხლა როგორია ეხლა გამოსული ხო Nica არაჩვეულებრივად გაიარა მთელი პატიმრობის პერიოდი და ნახეთ Nica სტატუსი Nica იგივეა რაც იყო როდესაც ჩასვეს არა რა თქმა უნდა ეხლა წარმოიდგინეთ რა იქნებოდა არხი დახურული და ვითომ Nica ეკრე მეუბნებოდა ის შემოდგომაზე Nica თავისუფალი იქნება. მე მათ უთხარი რომ ამ ეტაპზე შეიძლება ცუდად შეხედდეს თქვენგან და მithumetes ჩემგან რომელიც ახლო მეგობარი ვარ Nicas-ი, Nicas თავისუფლებაზე უფრო მნიშვნელოვანი არხის გადარჩენა არის მეთქი, იმიტომ რომ არხის გადარჩენა სწორედ Nicas ნამდვილი თავისუფლების საწინდარია თქო. თორემ, რასაც თქვენ ამბობთ Nica. ამას ჩვენ ვგრძნობდით ფათაშორის ხო. Nica გამოშეს ამგე რა იქნებოდა? რა იქნებოდა Nica? იგივე როგორც ჩასვეს, არავის არ ეხსომებოდა რაღაც სამთვიანი Nicas პატიმრობა და Nica გამოვიდოდა უკვე ყოფილი მენეჯერი, უფრო მეტიც რა სიტყოდნენ? Nicam არხის არსებობა გასვლა თავის თავისუფლებაში. Ara, ჩვენ გავაკეთეთ სრულიად საწინააღმდეგო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ბევრს არ შეროდა რომ ეს გამოგვივიდოდა ჩვენ და ეგონათ რომ მეც ძალიან ადვილად მომაქცევდნენ გავლენის ქვეშ, მაგრამ არანაირად. ეს იყო პირველ ეტაპზე, შემდეგ პირველ კვირებში ხდება ეს თან აი საინტერესოა ორ ნაწილად რომ გავყოთ რა იყო ის დღე ვთქვათ ის მომენტი როდესაც აი მივხვდი რომ ძალიან ძიმე სიტუაცია არის ხოლმე რაღაცა კადრებად მოდის ხოლმე თითქოს ესეთი რაღაც ცხოვრებაში და მეორე როდესაც იმედის ნაპერწკალი გაჩნდა რომ აი რაღაცა შეიძლება მართლა შეიცვალოს და რაღაცნაირად დაიძრას საქმე ან თუ იყო გიორგი მართლა ესეთი მომენტი როდესაც ჩათვალე რომ უკვე დამთავრდა ყველაფერი და არაფერი აღარ გამოვიდოდა და როგორ გამოხვედი ამ სიტუაციაში მანდო იყო მალევე იყო ეგეთი მომენტი ყველაზე რთული სწორედ ის მომენტი იყო როდესაც Nica ახალი დაპატიმრებული იყო როდესაც ჩვენ აღმოჩნდით მტკივნეული ამაზე ლაპარაკი მაგრამ სრულიად მარტო სრულიად მარტო Nicas გარეშე ხომ აღმოჩნდით თავისთავად და შემდეგ პარტნიორებისგან იყო ასეთი შემოთავაზება რომ ასე ხდება. როდესაც ასეთი რთული ფინანსური მდგომარეობა აქვს არხს, მტკივნეული ოპერაცია უნდა ჩაატაროთ, უნდა შეამცირდეთ კადრები, უნდა შეამცირდეთ ხელფასები, ისედაც რთული და ეს ძალიან მტკივნეულია, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მანამდე თვეებში, წინა თვეებში ვერ მოხერხდა იმის შიშით, რომ ძალიან ფრთხილად არის ეს გასაკეთებელი, იმიტომ რომ შეიძლება ვითომ არხის გადასარჩენად შეამცირო ხელფასები, შეამცირო გაუშვა ადამიანები და შეიძლება პირიქით თუ არასწორად გააკეთებ დაგენგრიოს დაგენგრეს ხო კომპანია და წარმოიდგინე ამ სიტუაციაში კიდე რა რთულია რომ Nica აღარ არის და გაბუნია რომელიც არიციან საერთოდ რასიზამს ის რო გამცირებს და ის გიშვებს სამსახურიდან მაგრამ ჩვენ გვითხეს რომ თქვენ გარკვეულ ნიშნულს გაძლევთ ბიუჯეტს თუ დაწევთ ამ დონეზე მაშინ პრობლემა არ გექნება ჩვენ დაგეხმარებით დღეებში ფაქტობრივად აი მაქსიმუმ ორ კვირაში ეს ძალიან ძიმე ოპერაცია ჩავატარეთ გუნდმა მიიღო არაჩვეულებრივად და მე მათ ამისთვის მადლობა უნდა გუთხრა იმიტომ რომ ძიმესი ამ სიტუაციაში როდესაც ვიღაცებს ეუბნები რომ შენ მიდიხარ სამსახურზე მათ შორის იმ ადამიანებს რომლებიც დაფუძნების დღიდან აქ იყვნენ მაგრამ შენ მიდიხარ შენ რჩები და ვინც რჩებით გიმცირებთ
arts tu ise chotaze procentebi visats upro magali konda imot upro metat sheumtsiret ase shemdeg garkul ragatsa ik skemebi mekhanizmebi shevimushavet rom es rat sheizleba naklebat mkinuli da rat vtkvi rat sheizleba samartliani qopiliqo chem tavari mara meore taxene upo es da es tqoba qvelaze mkinveuli mains shentvis iqo es momenti rodesats amogitsi adamianebis ki da man dra moxta chven es gavaketet gundma es gavaketa da miigo da chven gveguna rom khalki mas supriva დაიწყებდა წასვლას, არა, არ წავიდნენ. Პარალელურად ის ძალები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ აქ სიტუაცია არის, წარმოგიდგენთ, შიგნიდან გვიდებდნენ სიტუაციას, რომ აქ იყო ბოიკოტის მცდელობები, რომელსაც არც ერთ ფესვშივე ჩავკალით, ეგრევე რომ შიგნიდან აერიათ, რომ ეს არ მოხდება, გავთიშავთ ეთერს, გავალთ, ერთხელ მაინც გათიშულა რამე ეთერი, არა. არც ერთი გადაცემა, რაც ჩვენი გადაწყვეტილებით დავხურეთ, ის კი, მაგრამ ისე არაფერი არ გაჩერებულა და როდესაც ჩვენ ეს გავაკეთეთ, აი იყო ყველაზე მძიმე მომენტი, როდესაც ეს გავაკეთეთ და დავედით იმ უშნულზე, რაზეც წესით როგორც გვპირდებოდნენ, პრობლემა არ უნდა ყოფილიყო, უცებ, აი ერთი დღე იყო, როდესაც გავაკეთეთ ეს და უცებ გვეუბნებიან, რომ არა. Mai არ გამოდის არაფერი და ვერ დაგეხმარებით, ვერანაირად და აი მანდიყო ეგ მომენტი, მე მახსოვს ეს გუნც რო გამოვუცხადე, სრული სიჩუმე აქ, რაღაცა ამბავი კი არა თქდა, შოკი იყო, რომ რა მოხდა, იცი აი მართლა რომ შეადარო, როგორც თქვი ხო, აი სკალპელი გიჭირავს და წარმოიდგინე. ყველაზე მტკინოლი რაღაც გააკეთეთ და რეალურად ხო. მტკინოლი როგორ იცი რომ თავარი პაციენტი წარმოიდგინე მაგიდაზე მიწევს და მე გამოუცდელი წარმოიდგინე კი რომ ქირურგიაში არ კი შეიძლება ვტრიალებდი აქ, მაგრამ სანდრო ეხა კიდე უხვაბაცნები რა დროს მოვსულარ და ბევრი რამე არ მოსოდი. გითხრა წარმოიდგინე რომ გაჭრილი ყავს პაციენტი რაღაც ნაწილები ამპუტაცია გაუკეთეთ, ან შენ მეგობარს აი წარმოიდგინე რა შენ მეგობარს რო შენ ახლობელს რო უკეთებ იმისათვის რომ გადაარჩინო რომ ცოცხალი გადარჩეს და გაჭრილი ყავს რაღაცები ჩამოაჭერი და ვიღაცა დაკპირდა ოპერაციის დამთავრებას და არ გიმთავრებს. არა, მაგრამ შუქი ჩამიქრეს. აი მაგ დროს შუქი რო ჩადიქრონ, წარმოიდგინე და რა უნდა ვქნათ, აი მომენტი მახსოვს და ის სიჩუმე, როდესაც მე ეს გუნდს უთხარი რომ ხალხო არ არის ისე როგორც უნდა ყოფილიყო. ვარ სრულიად მარტო. Nu unde vizurunot ce în stavze. Am moment și mi-am axos este, dar am avut de barul meu biț. Adamiane, birul meu, tana, ertatat, slebim conda, gata, rabul meu, am suhane irat gamoci, nu tweeton. Ai rogorț, ce în stavze cu amul promes, ai mers voi spasul cu scoibul barame, o gamoci de nisi, nu mi-bați. Tavi stavze, ai res, ragat, spasul cu scoibul bebi, sai tot ruare hebodat. Dai, marclați, armoi generoa, ai operația, sunt li șucze, dar am tavet, o sunt li bebi, ești irat, ai am Adamiane, psta, ruariți, ragamul, ai întoro, ai nahurat, simpnele și cacate, bui operație, dar nu pot să-i მოხვედით თქვენ. Როდესაც შეიძლება ჩაგაგდეს ისევ ხელში. Da, ეს ქონდა ეს მომენტები, რომ აი სუნთქავს, არ სუნთქავს, სუნთქავს, არ სუნთქავს, თვეების განმავლობაში თქვენც მოისწარით ამას, რომ როდის ჩაგვაკრებდა ხელში ეს არხი, არ ვიცოდით, იმიტომ რომ გვერდით არ ყავდა არავინ, ვინც ამ საქმეში თავიდან ბოლომდე უნდა დაგეხმარა. კოკა-კოლა ძალიან დაგვეხმარა. აი ვამბობ, ჩვენი სპონსორები, ჩვენი პარტნიორები, ვინც იყვნენ, კოკა-კოლა დაგვეხმარა, მახსოვს PSP დაგვეხმარა, დაგვეხმარა ძალიან, რომ მივედით და ვუთხარით, რა გჭირდა ეს ადამიანები და ეს კომპანიები, რომლებიც დღემდე ჩვენს გვერდით არიან და მე ვერასდროს ვერ გადავხდი მათ ბოლომდე მადლობას, რასაც ისინი იმსახურებენ, აი მათი დამსახურებით მოვედით. ხო, მაგრამ იცით ამინდე გიორგი კითხვა, ცხოვრების განმავლობაში მეც მქონია, აი რაც უფრო ასაკში შედიხარ და ნუ სადღაც მუშაობ და ძალიან ხშირად ხდება, რომ შენი ახლობელი ადამიანებისაგან იღებ ამ იმედ გაცრუებას. ეს არის ძალიან მტკივნეული, ძალიან რთული, მაგრამ ყველაფერ ცუც აქ რაღაცა დადებითი. აი ეს გამოცდილება, ეს იმედ გაცრუება, ეს ტკივილი რაღაცნაირად თითქოს ძალას გაძლევს და თავდაჯერებულობას გიზრდის. კი, ძალიან რთულია, მაგრამ რაღაცა ხდება, გარდატეხა ხდება შენში და აგრძელებ თავიდან ბრძოლას იწყებ და ახალ ცხოვრებას იწყებ. ეს დავამატებ, მაიკო, როგორც იმედგაცრუებაზე ვისაუბრეთ, კრიტიკულ მომენტებში ძირთად როგორც წესი ხედავთ არა იმათგან, ვისგანაც ველოდებით ოპონენტებისგან რაღაცა ცუც, ხშირ შემთხვევაში შენ გვერდზე მდგომი ადამიანებისგან იმედგაცრუებას იღებ, მაგრამ ამავდროულად ძალიან კარგად ახსენე გიორგი შენ, რომ ამავდროულად იმ ადამიანებს, რომელიც შენ გვერდზე აქამდე იდგნენ, გასაოცარ რაღაცებს აკეთებენ პირიქით, ანუ ახალი აღმოჩენები მათთვის ახალ რაღაცას და ისე გიდგანონ გვერდში, რაც ადამიანებს. იმიტომ რომ შესაძლოა გაოცებული რჩები. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა, რაღაც ძალები შენში არის, რომელიც უბრალოდ არ გჭირდება და არ იყენებ და არც იცი შესაბამისად რომ არის, ხო? არა მარტო მე ამ გუნდში უამრავმა ადამიანმა აღმოაჩინა თავის თავში ეს ძალა და მე აღმოვაჩინე ეს ადამიანები, ეხლა ჩვენ დავჭით, ბევრი ვერ გავუძლო.
ferma ver gauzlo da tsavita me pirdapir vambop me izulebuli viqavi pirvel etapze rom vigatsebi gameshva es natsili iqo aim kirurgiuli operatsiis romelis am kompanias autsuba chirdeboda shemdeg vins mogvaqolda faktobrivat me aravin ar gamishvia tviton tsavidnen ukve qela imtoro chven mushaobdit imaze ro rat sheizleba metat es adamianebi shegvenarchunebina magram iqnen isetebi vins movidnen rats tven ახსენებთ, რაც აგრეთვე ცალკე სასწაულია და ესეც უნდა აღვნიშნო, არიან ისეთები, ვინც წავიდნენ და უკან მოვიდნენ და რაც ყველაზე უცნაურია, იყო დაძაბულობა იმ ადამიანებს შორის, ვინც წავიდნენ, ხო? მაგალითად, პირადად ჩემთანაც ყოფილა იქ დაძაბული სიტუაცია, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ აი ეხლა მე ვატყობ, რომ აი დაბრუნებულებთანაც კი უფრო მჭიდრო კავშირი მაქვს, რაღაცნაირად ისე მოხდა. აი არა, თანამონაწილეები იყავით ერთი ტიმი. ჩვენი ურთიერთობა კიდე უფრო მდიდარი გახდა. ვიღაც არის, რომელიც სულ შენ გვერდით დგას, შეიძლება ვერ შეამჩნიო და ჩაოლებრივია და აი იმ ადამიანთან ძალიან დიდი უფსკული რო იყო თქვენ შორის და რაღაც მომენტში დაცილდა თქვენი გზები, მაგრამ ისევ რო შემობრუნდა და ისევ ერთად ვდგავართ, ეხლა კიდევ უფრო ძვირფასია ჩვენი ურთიერთობა და ბევრად უფრო კარგად ვიცნობთ ერთმანეთს, ბევრად უფრო ვაფასებთ ერთმანეთს. მე ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს, რომლებიც მოსულები არიან, ძალიან პატივს კი არ ვცემ მარტო, რაც ძალიან ძვირფასია ჩვენ აღმოვაჩინეთ ამ ერთი წლის თავზე, რომ არა უბრალოდ თანაგრძნობა, თანადგომა, სიყვარული გაჩნდა ადამიანებს შორის, რაც მნიშვნელობა შეიძლება ესე ჟღერდეს, მაგრამ აი მართლა თქვენს შეამჩნევით ამას, სიყვარული გაჩნდა, იმიტომ რომ ცოტანი ვართ, ვიცნობთ ერთმანეთს კარგად, თუნდაც დაპირისპირებების და ზოგჯერ თანადგომის, ზოგჯერ კამათის ხარჯზე, მაგრამ აი ასე ახლოს როცა ხარ ადამიანებთან, ხო, ჩნდება ეს ძვირფასი გრძნობა, რაც გაძლებინებს და რაც გაგატანებს. ეს მახები რეალურად რაც არსებობს, ეს მახები კიდე უფრო აძლიერებს. აი მე თქვენ მაგალითად მიყვარხართ, რა თქმა უნდა არ ჩემძლია რომ არ მიყვარდეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ თქვენ ახალი შემომატებული ხართ ჩვენს არხზე, ხო, როგორ შეიძლება არ მიყვარდეთ, როდესაც თქვენ წარმოიდგინე მოხვედით იმ დროს, როდესაც მართლა სხვები მიდიოდნენ და თქვენ გარისკეთ, მე მაშინაც მიკვირდა რატომ მოდიან იმ ტაქსისტები, რომ სად მოდიან ნეტა იციან, მაგრამ ჩემი პრინციპი ყოველთვის იყო და მე თქვენთვისაც არ დამიმალავს კომპანიაშიც არც ერთი ტყუილი არ ყოფილა მთელი ამ წელიწადნახევრის განმავლობაში, როგორი მძიმეც არ უნდა ფილიყო იმისთვის რომ ადამიანები გადაცემები შეგვენარჩუნებინა, არასდროს მე არ მიმიმართავს არათუ ტყუილისთვის, რეალობის შევამაზებისთვის, რომ რაღაცნაირად არ ყოფილა ჩვენ შემთხვევაში. მე მირჩევნია ზუსტად იცოდეთ ყველაფერი და თქვენს იცოდით და ამიტომ ვაფასებ იმას რომ თქვენ ჩვენთან ერთად ხართ და აგერ ამას ვერ დავიჯერებით რომ ერთი წლის მერე უკვე როგორც წარმატებული წამყვანები ხართ, ამიტომაც არის რომ ვიმუნდობთ, იმიტომ რომ ნამდვილად ამ პასუხისგებლობას გწნობთ, თქვენ ჩვენთან ერთად ხართ და უძვირფასესი ადამიანები არიან აქ დარჩენილი, რომლებისთვისაც მთავარი არის აი ეს დიდი მიზანი. ის დიდი მიზანია რომ ქვეყანაში იყოს ნამდვილად სამართლიანობა. გიორგი, მე ვადასტურებ სასახლეს ჩვენს გულწრფელოს მთელი ამ დროის განმავლობაში, რა ჩვენ ერთმანეთი გავიცანით და მინდა ისევ გავიხსენო შენი ჩვენს გადაცემაში წინაზე რო იყავი, მაშინ ძალიან საინტერესოდ ისაუბრე. შენ რა მოლოდინები ქონდა ამარხისგან, სარედაქციო პოლიტიკაზე, ზოგადად ამარხის პოლიტიკაზე, ძალიან კრიტიკულად დასახე რაღაც მიზნები შარშან ამ დროს და მაინტერესებს აი შენი გადმოსახედიდან დღეს უკვე ერთი წლის შემდეგ როგორ გაიარა ის შენი დასახული გზა პოლიტიკურ ნაწილში, სარედაქციო პოლიტიკის ნაწილში, არხმა როგორ გაიარა ეს გზა და რას უნდა ველოდოთ შემდეგ წელს, აი ძალიან საინტერესოა. რაღაც გაიარა პირველი რაც არის და ვამბობ რომ ამდენი რაღაცები შეიცვალა ამ არხზე და ჩემი აზრით დადებითაც შეიცვალა მაგ მიმართულებით უბრალოდ რაზეც შენ ისაუბრე შარშა. კი, არა მარტო კოსმეტიკურად, ძირეულად, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ბევრი წლის განმავლობაში გარკვეულ სიტუაციაში და გარკვეულ მოცემულობაში უწევდათ მუშაობა და რთული იყო საკუთარ თავში ამ ყველაფრის გადაკეთება, იმიტომ რომ უბრალოდ რაღაცა რეფლექსებად გაქეს ყველაფერი ქცეული, რომ მოდი ვიტყვი რა, რომ რაღაცნაირად შენ საქმეს კი არ აკეთებ, რატომღაც სულ დაკისრებული ქონდა ამ გუნცის, რომ ვიღაცის საქმეს აკეთებ და რაც რამდენიც ჩვენ არ უნდა გვეთქვა რომ ეს ასე არ არის, ყველა ხედავთ ახლა მაგიდამ რამდენიც არ უნდა მიმტკიცოს რომ მაგიდა არ ამარ სკამი ვარო, ხედავ რომ მაგიდა, ასევე ჩვენ გასაგები იყო რომ სამწუხაროდ ნაცების ტელევიზიის იარლიხი ყულად არ გქონდა აკრული და ეხლა რაც შემიძლია ძალიან დიდი სიამაყით და ბედნიერებით ვთქვა, რუსთავი ორი დამოყოლებული ეს არ უხდა რომ ნაცების ტელევიზია და აღარ ვართ ნამდვილად, ამას კიდევ წლები დაჭირდება რომ ხალხმა დაიჯეროს ეს და დააფიქსიროს, უნდა უყურო ეს
ჩვენ სისტემატურად, რომ ნაცების ტელევიზია არ ვართ და დაკურებული თვალი ამას მიხვდება, მაგრამ ადამიანებს ჯერ ეს უყურებს, მაგრამ ვინც არ უყურებს და უბრალოდ ახსოვს, რომ თავი არ ხეს ნაცების ტელევიზია, ხა იმაზე არ ვაპარაკობ, იმას თუ გაყევი, რა ქვია, რომ ზანერად არ ხართ ნაცების ტელევიზია, გვარამია თქვენი დამფუძნებელი და ყოფილი ნაცები რო იციან ყველაფერი, ბოდიში ქართული ოცნება გახსებულია ყოფილი ნაცებით და ეგრე მაშინ ყველაფერი ნაცები ახლა იმ დროს ის სკოლა ყველას აგამოვი მათ შორის მეც აგერ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მთელი ცხოვრება იქ დარჩები. არა, ნაცების ტელევიზია არ ვართ და ამას პირდაპირ ამ დიდი სიამაყით ვაცხადებ და ეს თავისუფლების გემო ამ ადამიანებმა რომელიც გაიგეს, რომელიც უბედნიერეს პირდაპირ ამ უფეს სხვა ერთის მაყურებელმა პირველად რომ გამოვაცხადე რომ მორჩა და აღარა ვართ და არ ხართ ვალდებული ვინმეს საერთოდ მითითება გაითვალისწინოთ და აი თქვენ ჟურნალისტები და წამყვანები როგორც ჩათვლით რა არის საჭირო და რა არის სასარგებლო საზოგადოების ვინმეს გააშუქეთ რო გენახათ ნიუსრუმში იყო ტაში და შრიამული იმიტომ რომ ყველაზე კარგად აი სიმძიმეს რაც არის როდესაც პოლიტიკური გავლენის ქვეშ ხარ გრძნობენ ეს ადამიანები ხო ყველა ნაცებს ეძახდნენ ამათ მათ შორის რუსთავიორში ამ დროს ყველაზე კარგად ზუსტად შენიცი როდესაც მუშაობ მთელი სიმახინჯე ამ სისტემის ისევე როგორც ახლა რა თქმა უნდა ვიცი და დარწმუნებული ვარ რომ იმედზე ხო ვეძახით რომ ქოცები არიან და ემსახურებიან რუსულ მიმართულებას მაგრამ ამ დროს მათ ყველაზე კარგად იციან და უამრავი იქაც იქნება აუცილებლად გულწრფელი ადამიანი რომელსაც ყველაზე მეტად თუნდა რომ ამ წნეხისგან გათავისუფლდეს და მიუმედეს ამ მოცემულობაში რაც ნაცებს ჭირთ ახლა პირდაპირ უნდა ვთქვა რომ ცალმხარეს არის ეს მელიას მხარე ვაი და აქეთ ხაბეიშვილის მხარე ვუი და პარტია რაღაც ვაი ვუი და არანაირად არავის არ აქვს სურვილი რომ ვაი ვუის საქმე აკეთოს გააკეთონ თვითონ თავის საქმე მე გავაშუქებ რასაც ისინი გააკეთებენ ან ვერ გააკეთებენ უნდა მიხვდნენ თავიანთი ადგილი სად არის მე ვთვლი რომ მელიას როგორც დიდი და მნიშვნელოვანი პოლიტიკოსის საქმე იმ არჩევნებამდე ბევრად უფრო ადრე იყო დასრულებული, უბრალოდ ის ამას ვერ მიხვდა და დღემდე ვერ ხვდება, რომ ის მნიშვნელოვან როლს პოლიტიკაში ვეღარ შეასრულებს, იქნება სადღაც, მაგრამ ის, რაც მას ჰქონდა დაგროვილი კაპიტალი, როდესაც პარტნიობაში იყო და როდესაც შარლ მიშელის და ევროპის მცდელობით გამოუშვეს, ის კაპიტალი მან სრულიად თხულად გაფლანგა და ვეღარასდროს ვეღარ იქნება ის, რაც იყო. ამას მელია ოდესმე თუ მიხვდება, შეიძლება რაღაცა შანსი ჰქონდეს, მაგრამ ჩვენს გარდა ეს ჩვენ უბრალოდ გავაშუქებთ რას იზამს, ვარფეს არის ამს არ გავაშუქებთ. იგივე ხაბეიშვილის მხარე, რომელსაც აგრეთვე ძალიან დიდი პრობლემები აქვს, იმიტომ რომ მე პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ შეიძლება ყოველას ჩვენი წრე ყავს რაღაც ნაცნობების და ახლობლების, მაგრამ არ რაღაც ესეც ხო სიმპტომია, არ შემხვედრია არც ერთი ადამიანი, არც ერთი პირდაპირ მნიშვნელობით, რომელსაც ხაბეიშვილი მოსწონს. პირდაპირ ვამბობ. არავინ არაპირებს ხმის მეც იმას უმეც ასე იყო გიორგი ადამიანები რომელთა მთელი ცხოვრება მაგ პარტიაში გაატარეს მაგ პარტიას ხმას არ აძლევენ კი მაგას მიუხედავად ზუსტად დაუაგუნდა კიდე უარესიც ნეიტრალურიც კი არ შემხვედრია ხაბეშვილი ძირითადად ბევისთანაც მქონია ოდესმე ურთიერთობა არასერიოზულად აღეკვამენ, უარეს შემთხვევაში დასცინიან და ასე შემდეგ. ხაბეიშვილი თუ რაღაცას გააკეთებს, არ ვიცი, რაღაც ვაუ რაღაცა ჭირდება, როდესაც აი ეს ყველაფერი დაგავიწყდება და მასში ქურქუმალვაიც აღარ დაინახავ და აღარ მიაქცევ ყურადღებას, რაღაც ლივებით ლაპარაკობს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სამუშაო აქვს საკუთარ თავზე იმისათვის, რომ მოიპოვოს პატივისცემა და ხმები მოიპოვოს ადამიანებს. ძალიან დიდი პრობლემა იქნება, არ ვიცი, მე თუ თავს იტყუებენ, თან პლუს ხდება ის, რომ ორივე მხარე პარაზიტირებს მიშას თემით. მელიამ დაიჯერა რომ რაღაცა შეძლო, არა და სინამდვილეში მიშასთან რომ იყო მიკეთლებული, იმიტომ ქონდა ეს ხმები და ცუდი იყო ის მომენტი, რომ ყველა მიცოდა, რომ მას მიშასთან მაინც კარგი ურთიერთობა არ ჰქონდა და არ მოსწონდა მიშა, მაგრამ ამ დროს მიშას ხმებით ძალიან კარგად არსებობდა. ეხლა ეს ფარე პარაზიტირებს მიშათი და მიშაც რომ მიხვდეს, რომ პატიმრობაში უკეთესი იყო, რომ საერთოდ ყველასთვის თავი დაენებებინა და თავისი თავი ხელახლა შეექმნა, უკეთესი იქნებოდა ყველაფერი. აშკარად. ეხა უსმენ გიორგის და ითხოვს შენი ჩემი აზრით ტელევიზიის ესეთი მონოლოგები აკლია გიორგი და მე ვისურვებდი რომ ცოტა ხშირად ქონდეს და უნდა მომინდეს და უნდა მომწიფდეს და არ მომწიფდა ეხა ეს არ არის ეხა ის მდგომარეობა რომ ჯერ მოგინდა აი ვთქვა რომ გამოხვიდე და შენი აზრი შენი საუბარია არა ხო არანაირად მე შენ იმდენი წელი გაატარე გიორგი ეკრანზე რომ არა მარტო იცი რა არის მე
ადამიანები თუ აი ეს ზედაპირულად შემხედავენ, გონიათ რომ აი ჩემი ცხოვრება ის არის რასაც ვაკეთებ და არის ბევრი ადამიანი რომლისთვისაც აი მისი ქმედებებია მისი ცხოვრება და არა ის რაც მის შიგნით ხდება და ბევრი ადამიანი პირიქით სამსახურს რაღაცა ურთიერთობებს იყენებს იმისთვის რომ შეიძლება მეტად ჩახშოს შინაგანის მათ ჩემი არა მე ის ყველაფერი უბრალოდ დეკორაცია რაც გარედან ხდება ჩემი თავი ჩემი ცხოვრება მიმდინარეობს ჩემს შიგნით ამ წელიწადნახევრის განმავლობაში წყופილა ისეთი მომენტები და შესწრებიან ამას ადამიანები რომ როდესაც სრულიად ვდუმდები ამბენო გაბუნია მე მიხვდნენ რომ გაბუნია გასულია იმიტომ რომ ველაპარაკებიან საერთოდ ხმას აღიღებ გიორგი მაინტერესებს ელოდებოდი ნიკას გათავისუფლება პატია რა ამის თქმა მინდა რომ წამყვანობა ჩემთვის მხოლოდ ერთი გამოვლინება იყო გამოხატულება უფრო ბევრი კი ეხლა აქ რასაც ვაკეთებ ჩემთვის სრულ ჰარმონიაში ვარ იმასთან რასაც ელოდებოდი ამას ნიკას თავისუფლების შემდეგ რომ შენ გადმოგეცემოდა ვთქვა ამ გაგეგრძელებინა ეს ამბავი ბოლომდე ნიკა იქიდან სიგნალებს უშვებდა ასე რომ სრულიად მოულოდნელი ეგ არისო მაგრამ მაინც იმედი მქონდა რომ ეხლა მაინც ციხეში რო ადამიანი სხვანაირად აღიქვამს ხო იცი რომ გამოვა რაღაც რამბძოლა გამოვლილი სხვანაირად ხარ ეხლა ამ პოზიციაზე მაგას ხო დიდი მნიშვნელობა და გამოვდი ეხლა რომ აი ესე და აღარ შემიძლია გამათავისუფლო ვიდრე ნიკა გამოვიდა და როდესაც ნიკა გამოვიდა და მე მითხრა რომ შენ ხარ ამ ადამიანთან ნიკას გამოცვლა თან ყველაფერი შეცვალა რა თქმა უნდა ემოციურადაც საქმიანადაც და სულიად სხვა ეტაპი დაიწყო და თან ჩვენ რაც მთავარია ერთი გამარჯობა მოიპოვეთ მე ერთ-ერთ წერილში ნიკას ციხეში როდესაც მივწერე მივეცი ეს პირობა რომ მე რაც არ უნდა იყოს ყველაფერს გავაკეთებ მეთქი რომ შენ არც ციხეში გახდე ყოფილი მედია მენეჯერი და რო გამოხვალ მოქმედ ყოფილ მედია მენეჯერად გამოხვიდეთ და ჩვენ ეს გავაკეთებთ. ჩვენ ერთი გამარჯობა მოპოვებული გვაქვს ძალიან დიდი რომ ნიკას ტელევიზია შეუნარჩუნეთ და შევინარჩუნეთ ჩვენთვის. ჩვენ შევინარჩუნეთ ეს ახი. ამის შემდეგ ჩემი დამოკიდებულებაც შეიცვალა. მე ახლა რა თქმა უნდა ხუმრობითაც კი აღარ ვიტყვი რომ არ შემიძლია და აღარ შეგ როგორ შემიძლია ვთქვა რომ ადამიანებთან მუშაობა არ მინდა და არა მე მიამაყება თქვენთან და ამ ადამიანებთან იმ ხელა ემოციური ინვესტიცია გაქვს ჩადებული ამ ყველაფერში რომ ისეთი სირთულეები გავლილი რომ მეტი რაღა პირიქით ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო როლია ახლა რომ ვიყო ამ ადამიანების და ამ არხის გენერალური დირექტორი ასე რომ ჩემგან ამას და წუწუნს რომ აღარ შემიძლია და რაღაც ეს ნახევრად ხუმრობით იყო რა თქმა უნდა თორემ საქმეს ეს არ დატყობია იმიტომ რომ ბოლომდე თავგადასავლებული შრომდით გიორგი აი მაინც მინდა ხოლოსკენ ვიკითხო ესეთი რაღაც რომ შენი აზრით მთავარ არხს ის გზა გასაგებია რაც გაიარა, გასაგებია ფინანსური პრობლემები, მაგრამ აი შინაარსობრივი ნაწილში რას ისურვებდი რომ იყოს, რა აკლია ასე ვთქვა და ანუ მე აქვე დავამატებ რომ მე პირადად მაკლია ზუსტად აი ეს ნარატივი და ის საუბარი როგორც ახლა შენახონდეს. გიორგი გაბუნია ელაპარაკებს ამას უინეს ხო, მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა აი ესეთი ხმა რომ ისმოდეს დამოუკიდებლობის და თავისუფლების რაც არის სარედაქციო პოლიტიკას შეეხება ამას თუ პოლიტიკას, ეგ ხმა ესე უფრო ჭახეთ უნდა ისმოდეს. ეგ ჩემი აზრია, რა თქმა უნდა. კი, ვიცი რა არის, მე სხვადასხვაშორის ჩემი მაშინ შენ მეკითხებოდი მაიკო აი ერთი წლის წინ და ეთერიდან ჩემი წასვლის ერთ-ერთი მიზეზი იყო, მაშინაც მე მგონი ვთქვი რომ რაღაცნაირად თვითცენზურა მქონდა მე თვითონაც ჩართული და რაღაცებს რასაც ფიქრობდი, არ ვამბობდი, იმიტომ რომ საერთო პროცესი არ დავაზიანოთ, ოპოზიცია ისედაც რთულ ვითარებაშია და მოდი ნუ დავარტყამ და რაღაცა და ამ შელამაზებამ კარგი არაფერი მოიტანა მაშინაც ხვი და ახლაც ვიმეორებ მე ტელევიზიაში ზუსტად ასე გავიარეთ ეს გზა რაც თქვი რომ სრულ სიმართლეს შიშულ სიმართლეს ვაძლევდი თანამშრომლებს და ყველა ერთად ვიღებდით გადაწყვეტილებას მე ვთვლი რომ ასე უნდა იყოს პოლიტიკაში და თუნდაც ახლა რაც თქვი უარესებით შემიძლია რომ ვთქვა მაგრამ მაშინაც შემიძლია მაგრამ არ ვამბობდი მელიაზე ახლა რაც თქვი მაგალითად ხარბიშვილი მაშინ არიყო არ ქონდა ესეთი როლი თორე მელიაზე რაც ახლა თქვი გონია მაშინ არ ფიქრობ დიდ მაგრამ არ მომწონდა რომ რაღაცნაირად მუდმივად მიწევდა ანგარიშის გაწევა რაღაცა პროცესის და რომელიც ჩვენი პროცესი არისო როდესაც ჩვენ დაგვჭირდა რაღაცა ყველამ დაგვიკიდა ჩვენი პროცესი როდესაც გახდა აქტუალური და ეს არისო ჩვენი მე ვამბობდი სულ რომ ეგოისტურად მაინც რო იფიქრონ ამ ადამიანებს მე უნდა მიხვდნენ სინც ამის ნაწილები არის ჭირდებათ მე კი არ ვთქო რომ ჩემზე ისრუნეთ მათთვის არის მნიშვნელოვანი თავარი არხი რომ იყოს არა სრულიად მარტო აღმოჩნდით ამიტომ იმ პერიოდში მე ძალიან ბევრი რაღაცისთვის ანგარიშის გაწევა მინდოდა და საბოლოოდ მივედი იქამდე რომ ძალიან ხშირად არ ვამბობდი იმას რისკს მინდოდა ახლა რა თქმა უნდა მე ჩემ თავშიც კიდევ ერთხელ ეს მეტი
თავისუფლება დავით ბრუნე, რომელიც მქონდა სხვადასხვა შორის ნელ-ნელა ეს დამაცვა რაღაცა თვითონ ყველაფერი ერთად და რა თქმა უნდა ვისურვებდი რომ ჩვენი ტელევიზიაც ასეთი იყოს და არავითარ შემთხვევაში არ დავუშვათ ის შეცდომა, რაც ახაც იყო დაფუძნების მომენტში, რომ აი გავძლოთ ერთი წელი და მერე უკვე მოვდივართ ხელისუფლებაში. ჩვენაც ან მერე კიდე მეორე წელი მაინც გავძლოთ პირველი წელი რომ ვერ მოვედით და ეხლა და გავძლოთ და მერე ჩვენ ვართ და რაღაცა. არა, ჩვენ ასად არ მოვდივართ ჩვენ ხელისუფლებაში. ჩვენი როლი ეს არ არის ხელისუფლებაში მოვიდნენ ისინი, ვინც მოსასვლელია და ჩვენ საერთოდ მითხარით ასე არის თუ არა, საერთოდ არ გვაინტერესებს ვინ იქნება ხელისუფლებაში. სიტყვაზე გეუბნები ირაკლი ყობახიძე თუ არაჩვეულებრივად აკეთებს და სამართლიანობასაც დაამყარებს და ევროპისკენ გაგვიწყვება იყოს ირაკლი ყობახიძე მე რა შემაკეთოთ შემაკეთოთ ჩვენი საქმე ეგ პოლიტიკოსებს უნდა თავაცობათ მე უნდა ვიყო ხელისუფლებაში იმიტომ რომ ის როგორი კარგიც არ უნდა იყოს მე მინდა იყოს იმიტომ რომ ჩემი ფუნქცია ეგ არის რომ ხელისუფლებაში ვიყო და ჩვენი ფუნქცია ხო ირაკლი ყობახიძე ჰიპოთეტურათაც მიჭერს მაგის წარმოდგენა იმიტომ რომ ოქსიმორონი არის ხომ რო და სხვათა შორის ეხა არ ვიცი რამდენად სწორია ამ შეკითხვას რო ვსვამ ეხა ამ სტუდიაში მაგრამ იმ დღეს ფიქრობდი ჩემთვის ძალიან ბევრი გადაცემა შენი შუადღე შეეწირა იმას რომ ჩვენ ჩართ ები კონდა ხუთათაშორის პარლამენტიდან სადაც უსმენდით ღარიბაშვილს, კობახიძეს. ხო, ესენი შევამციე. მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ჩემ არ ვიცი, ეს ჩემი აზრი არის, რომ რატო უნდა გადავიდეს გადაცემა, რატო უნდა თუნდაც იგივე სასამართლოებიდან. ჩვენი დღის წესი. არის, შეიძლება არ უნდა ვიძახდი ამას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა ვამბობდეთ, რომ ბაკასო ფარაფერი არ უნდა იყოს ისეთი რაღაცა. რაც არის დასამალი. ძალიან ბევრი საინტერესო, რომ უნდა იძახდეს. ბევრი საინტერესო გადაცემა ჩვენ უკი შემდეგ გადაიდო და იყო, მაგრამ ამის გამო ჩავშალე, სადაც ვერაფერი ვერ მოვისმინეთ საშინელ ლების გარდა და რატო სასამართლო პროცესები არაფერი რო არის მის საერთოდ აბსოლუტურად ახალი პროპაგანდისტული ნარატივების გავრცელებაა რეალურად ის რაც ხდებოდა საპარლამენტო ტრიბუნებზე რის გამოც შეწყდა გადაცემა რა შეთქვი მაიკო რომ არ უნდა ვიძახდე უნდა იძახდე ამ გადაცემაზე ხო თქვი ზუსტად ეს გადაცემაც არის მათ შორის ესეთი პლატფორმა და მე მინდა რომ ტელევიზიაც ასეთი იყოს სადაც უნდა იძახდე და მათ შორის არ არის საჭირო ყველა სიტყვის ესე მოზომვა მით უმეტეს წამყვანთან შენ გაქვს უფლება აგრეთვე შეცდომა დავშა შეცდომა ამიტომაც ვარ მე სხვა შემთხვევაში გამორიცხული იქნება მე უამრავი შეცდომა დამიშვია ეხლა როდესაც ვუყურებ ხო და არ არის აუცილებელი რომ ჟურნალისტებს წამყვანებს ესე მიუდგეო გაზომეთ ყველა სიტყვა რას ამბობთ როგორ ამბობთ რომ მე პასუხი უნდა აგოთ ამაზე არა შენ გაქვს უფლება როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს რომ კონდეს შენი აზრი მათ შორის გაქვს უფლება რომ შეიცვალო ეს აზრი ჩვენაც ეს რო ვიცი რაღაცა სიტყვი ამიღებ მე ფიცელის წინ გახსოვს რას ამბობდი ახ ვამბობდი და შევიცვალე აზრი მაგრამ ვითარდები და ცოცხალი ვარ ვინც არის უფლება არის საფლავი სხვა და მკვდარი თორე ცოცხალი ადამიანები და ორგანიზმები იცვლებიან და დია 5 წლის წინ იმას ვამბობდი დღეს აღარ ვამბობ 5 წლის წინ სამარცხვინო რაღაცებს ვამბობდი პრეზიდენტზე დღეს რა თქმა უნდა აღარ ვიტყვი მერეც მივხვდი რომ არ შეიძლება იმიტომ რომ რაღაც გადაკეტილი გქონდა პუტინზე რასაც ვამბობდი იმას ახლაც ესე ფიქრობ კი და ჩვენს დაგეთან დავი მაღაზე შეგვიძლია გავიმეორო კი დავი მაღაზე გიორგი ნამდვილა ფიქრობ ძალიან საინტერესო ხო ძალიან საინტერესო და მე ამბები დატვირთული ის გამოგვივი პირველი გადაცემა. ბევრი სიახლებიც გვექნება, მე დარწმუნებული ვარ. კი, რასაც თქვენ ამბობთ, სიახლე ჯერ განვითარება გვჭირდება, რა თქმა უნდა. ახალი გადაცემები გვჭირდება, როგორც თქვენი გადაცემა დავამატეთ, მაშინაც კითხვა იყო, რომ აი რა დროს ახალი გადაცემა არა, ალბათ რომ ხარ ხო იცი, აუცილებელია რომ პირიქით შეიძლება უფრო ლამაზი. ახალი სისხლი უნდა გადაისხა. შეიძლება რომ არ შემატყოს არავინ, რომ ალბათ ვარ ეს საჭიროა და გვჭირდება ახლა, მაგრამ ამ ეტაპზე ვართ, რა თქმა უნდა, იმისკენ რომ შევინარჩუნოთ ეს რაც გვაქვს, მაგრამ იმისათვის რომ ვიარსებოთ, რომ ვიყოთ ცოცხალი, როგორც ვამბობთ, ყველაფერი ცოცხალი ვითარდება და აუცილებლად გვჭირდება განვითარება და ჯერჯობით ფინანსები ამისთვის არ მოგვიყვება, მაგრამ სიახლეებზე ვსაუბრობთ და ჩვენ მაყურებელს დავპირეთ, რომ ძალიან ბევრი ახალი საინტერესო სიახლე გვექნება მთლიანად მთელი წლის განმავლობაში და არხი ეტაპობრივად ამას წარმოადგენს, თუმცა ჩვენი გადაცემის ჭრილში მიმინდა რომ გიორგი ჩვენი ახალი სიახლე წარადგინოს როგორც სტუმრად და მე უკვე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ თუ რა სიახლეა საუბარი. ეგ რა სიახლეა მე ვიცი უნდა წარადგინო. სიახლე კიდე დამწყვილია. მოდი, მოდი. მოდი. რეკა ყორშია. რეკა ყორშია, რომელიც არ თქვა ხო? რეკა ყორშია და კეთეციცნიშვილი. რომელიც უფრო ინტენსიურად იქნება წარმოდგენილი მთავარი არხის ეთერში, ოღონდ როგორ ამას თქვენი თქვით და კეთეც როგესალმებით კეთე. როგორ ახარ?
Ketas moment. Ketas moment. Ese ghe e chavismendi, Georgi Slaparax, da, mi-am indat hovo. Ese ghe, director Georgi Gabunias, hovoro, da, nu sam Juani, Georgi Gabunias, general, da, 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 general, da,